სახელით ამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი დღეს არის ბედნიერი დღე მთელი საქართველოსათვის ბედნიერია იმით რომ ჩვენ დღესასწაულობთ ჩვენ ეროვნულ დღესასწაულს სახელმწიფო ემბლემას მართალია ძნელად მივდივარ ჩვენ პროგრესისკენ მაგრამ ჩვენი წინსვლა გარდაუვალია მთელ საქართველოს ჩვენს ხელისუფლებას პრეზიდენტს პრემიერ მინისტრს ყველას გილოცავთ ამ დიდ ეროვნულ დღესასწაულს. დღეს კიდევ ბედნიერია საქართველო იმით, რომ მისმა მაღალყოვლად უსამდელო ესობამ კორპუს მიტროპოლიტმა ნექტარიოსმა და კორპუს დიმარხმა ჩამოაბზანეს საქართველოში წმინდა ნაწილი წმინდისა სპირიდონ ტრიმიწუნთელისა, როგორც ნიშანი ჩვენი წინსვლისა, როგორც ნიშანი მისი დიდი დახმარებისა. მთის განგებით და მისი მოწვაკურთხევით ჩემი ინტრონიზაცია შეხვდა სწორედ იმ დღესასწაულს, როდესაც ჩვენ აღიარებთ დღესასწაულობთ წმინდა სპირიდონის დღეს 25 დეკემბერი 1977 წელი. ეს იყო ნიშანი იმისი, რომ წმინდა სპირიდონ ტრიმიწუნთელი იქნებოდა საქართველოსი და საქართველოს ეკლესიის მფარველი და წინამძღვარი. მე მინდა მთელი ჩვენი ერის სახელით მადლობა გამოუცხადო კორპუს მიტროპოლიტ ნექტარიოს და კორპუს დიმარხოს. განიშნა ჩვენი დიდი პატივისცემისა, ჩვენ მივიღეთ შემდეგი გადაწყვეტილება. სახელითა მამისათა და ძისათა და წმიდისა სულისათა. ლოცვითა წმიდისა მამისა ჩვენისა, სპირიდონ ტრიმიფუნტელის ეპისკოპოსისა, მისი მაღალყოვლად უსამდელოესობა კორპუს მიტროპოლიტი ნექტარიოსი, მართლმადიდებელ ეკლესიაში თავდადებული მოღვაწეობისათვის დაჯილდოვდეს საქართველოს საპატრიარქოს უმაღლესი ჯილდოთი წმინდა ნინოს ოქროს ორდენით ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი. 26 მაისი 2013 წელი, თბილისი. აქსიოს, აქსიოს, აქსიოს. აქსიოს, აქსიოს. Аксиос, Аксиос. Сахелита, мамисата, да дзисата, да цмидиса сулисата.
ლოცვითა წმიდისა მამისა ჩვენისა სპირიდონ ტრიმიფუნტელის ეპისკოპოსის მისი აღმატებულება ქალაქ კორფუს მერი ბატონი იოანე ტრეპეკლესი მართლმადიდებლობის განმტკიცების საქმეში შეტანილი დიდი წვლილისათვის დაჯილდოვდეს საქართველოს საპატრიარქოს უმაღლესი ჯილდოთი წმინდა ნინოს ოქროს ორდენით ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ცხეთათბილისის მთავარეპისკოპოსი ბიჭვინთისა და ცხუაფხაზეთის მიტროპოლიტი 26 მაისი 2013 წელი თბილისი ეს სილოცება შემდეგი გვარები: კირთაძეები, გარდაფხაძეები, მოსეშვილები, ხარატიძეები, ჯაფოძეები, კვირჭიშვილები, ელიზბარაშვილები, ნაჭყებიები, გოგიტიძეები, ნარმანიები, ღავთაძეები, პატარიძეები, ჭიბალაშვილები, აბულაძეები, ბოსტოგანაშვილები, გუგუნაძეები, გუგუნაშვილები, ჭიჭიკოშვილები, გოგილაშვილები, გოგაშვილები, ხარაიშვილები, უმფრიანები. დღეს ასევე ილოცება ანსამბლი მარულა და მისი ხელმძღვანელი თემურ გიორგაძე. ღმერთმა დაღოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და გაგამრავლოთ სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სრულისათა. ამინ. ქრისტე აღსდგა. ეშმარიტა დაღდგა. ქრისტე აღსდგა. ეშმარიტა დაღდგა. ქრისტოს ანესტი. ალეფოს ანესტი.